დილამშვიდობისა. Კვირას 8 მაისს მთელი მსოფლიო ცდილობს თავისი ფიზიკური აქტივობით შეუერთდეს და სოლიდარობა გამოუცხადოს იმ ადამიანებს, ვისაც აქვს ზურგის ტვინის დაზიანება და აქედან გამომდინარე სხვადასხვა სახის სამედიცინო პრობლემა. Ჩვენ მთელი კვირის განმავლობაში გახსენებთ, რომ ვართ ამ აქციის მხარდამჭერები და ამის დასტურად თქვენ მთელი კვირის განმავლობაში საშუალება ჰქონდათ მოგესმინათ არა მარტო ვიქტორინა, არამედ გენახათ მოსამზადებელი რგოლები, როგორ უნდა მოვემზადოთ გარბენისთვის ერთი კვირით ადრე, როგორ ემზადებით სამი დღით ადრე და გექნებათ აგრეთვე საშუალება უშუალოდ გარბენამდე რამდენიმე საათით ადრე ისწავლოთ, როგორია უშუალოდ სტარტის წინ აუცილებელი წესებისათვის საჭირო ინფორმაცია. Რაც შეეხება ვიქტორინას, დიახ, ის გუშინ უკვე გათამაშდა ჩვენს ეთერში, მაგრამ ვიქტორინის პირობა არის კიდევ ერთი შეხსენება იმ წესებისა, რომელიც საკუთარი ჯანმრთელობის დაცვაში გვეხმარება მაშინ, როდესაც გადავწყვეტთ გარბენი. Თუ თქვენ ხართ დარეგისტრირებული, თუ თქვენ აპირებთ გარბენს, ან უბრალოდ სირბილის დაწყებას აპირებთ გაზაფხულის დადგომასთან ერთად, ზაფხულის დადგომასთან ერთად კიდევ ერთხელ მოისმინეთ ეს პირობა და ჩვენ გავაგრძელებთ შემდეგ უშუალო თემაზე საუბარს. Maratonistvis mzadebis tsesebi. Maratonshi chartoamde kritikulat sheaphaset tkveni shesadzleblobebi. Saquradgeboa, tkivili gulmkerdis midamoshi, tavrusqveba da tsonastorobis dagargva, dzolsakhsorvani problema, medikamentebis mokhmareba. Moatsesriget tkveni qovoldghiuri rejimi. Srupasovani dzili 7-8 saatis ganmalobashi. Chadzineba 21 saatidan 23 saatamde. Ვარჯიში დაასრულეთ დაძინებამდე 2 საათით ადრე. ფიზიკური ვარჯიში არ დაიწყოთ მშიერმა. ისწავლეთ ჭამა და დალევა მოძრაობის დროს. მიირთვით მეტი ნახშირწყალი, ხილი და ბოსტნეული, მარცვლეული და ბურღულეული. მიირთვით მეტი წყალი, 1600-2000 მილილიტრი და დამატებით სულ ცოტა 600-800 მილილიტრი. ბოლო სავარჯიშო გარბენის სტარტამდე 3 დღით ადრე ჩაატარეთ. მოიმზადეთ სამოსი. Specialuri sportului maisuri de gamotstili persațmeli. Moi maraget mțebavi salbebi, egrețodebuli leicoplastiri. Kideu pro gazardet nahșir sklevis mohmareba ise, rom dghiuri raționis energeticuli girebulebis 70% șiadginos. Energiist 15-15% țilitadat schimit șeviset. Mirtuit rzis nazarmi, tevzi, uțchimo horzi, kwerzhi, tchili nigozi. Startis țina dghes maximalura daisuenet, de daiturtet nahșir sklevit. Mirtuit șurii san horblis papa, pasta zhuis productebit. Bosneuli da khilis tsveni. Gaiguidet startamde sul chota 3 saatit adre da tsivi tsqlit daibanet khelpiri. Ar da gaviqdet tsqlis daleva da ar gamotovot saozme. Magalitats shuris papa da khilis tsveni. Startis tsin moitelet da isargeblet sapirpareshoti. Dzuzus drilebze daikarit mtsebavis salbi an daimushavet vazelinit. Daiqet nela, shearchiet tempi da gaqavit distantsia mtsire monaqvetebat. Daastarit shimshils da tsqovils. Მიირთვით ხილი, წყალი და ხილის წვენი. Გაგრილდით ცივ წყალში დასველებული პირსახოცით ან ღრუბლით. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით. Როდესაც ჩვენ ყოველ პარასკევს ამა თუ იმ საკითხზე სამედიცინო და ფსიქოლოგიურ წრილში ვსაუბრობთ, ჩვენ ვითვალისწინებთ მტკიცებითი მედიცინის გამოცდილებასაც და იმ ფაქტებსაც, რომელიც ამა თუ იმ საკითხს განსაკუთრებულად საინტერესოს ხდის. Მინდა დღევანდელი ჩვენი საუბარი ერთი ისტორიით დავიწყო, ცნობილმა მაესტრომ, რომელიც მისთვის უცნობი მუსიკალური ნაწარმოების პარტიტურას ათვალიერებდა, აღმოაჩინა, რომ ჩელოს პარტია თავიდან ბოლომდე ზეპირად იცოდა. ხანგრძლივი კვლევა ძიების შემდეგ აღმოჩნდა, რომ მაესტროს დედა ორსულობის პერიოდში მოცალეობის ჟამს თავშესაქცევად მეცადინეობდა და სწავლობდა სწორედ ჩელოს პარტიას მთელი ორსულობის განმავლობაში და აი ამ მუსიკალური ნაწარმოების თანდაყოლილი ცოდნა აღმოაჩნდა მოგვიანებით მაესტროს. რასაკვირველია, ამ მაგალითის განზოგადება არ შეიძლება და ყველაფერი ის, რასაც ჩვენი მშობლები ორსულობის დროს დედა აკეთებს, რა თქმა უნდა, ამ ინფორმაციის გადმოტანა ავტომატურად არ ხდება ჩვენზე, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს ყველაფერი ძალიან საინტერესოა. დილამშვიდობისა, ზურა დილამშვიდობისა, თამარ. Მაყურებელს უნდა შევახსენო, რომ მე ახლა მივიესალმე ჩვენს თანაწამყვან ფსიქოლოგ ზურაბ ხეიძეს და ჩვენი გადაცემის სტუმარს, ნევროლოგ, ბავშთა ნევროლოგ, ალბათ თამარ ედიბერიძეს. როდესაც ვამბობთ რა, როდის და როგორ ვასწავლოთ ბავშვებს, ზურა,
randomat nishnolovania pakti rom vasavlit da tviton dasavlas randomat didi roli aqs rasaketebs ra roli aqs ra funktsia aqs amas dasavla es aris seriozuli drois energiis ekonomia ase vtkvat gadavtset adamians es ari komunikatsiis protsesi adamianebtan da marto adamians ak es sashualeba ro ase vtkvat garkouli tsodna gadatses shtamomavlobas svas da man gaagdzilos im tsodnidan rats ukve miqebulia kho chero kho magadat tskhovels vasstavlot gavtsvnat ragatsa utakhshi meor tskhols rom moiqont is amas ver gadatsems ase vtkvat mas tavidan mouzebs im protsedura verchilebs ver gadatsems amdan tavidan mouzebs am protsedurebs gao amdan es ari umnishnelovanes sakitkhe adamianis ganvitarebistvis tskhovrebashi rats tsinsvlistvis progresistvis da ase shemdeg da esa dzirtadi svkhova adamianebs da tkva tskhovelebs shoris magram chven am shemtkhovashi qoltis veqrnobit tkhovme intsodnes romasas ploben nevrologebi იმიტომ რომ ბავშვის განვითარებას აქვს თავად კანონზომიერება. Მე ეს მაგალითი შემთხვევით არ მოვიყვანე, იმიტომ რომ ცოდნის მიღება ჯერ კიდევ უცხოთყოფნის პერიოდში ხდება. Როგორც წესი, ჩვენ ვიწყებთ ხოლმე ადამიანის სიცოცხლის ათვლას დაბადების მომენტიდან. ასაკიც ასე ითვლება. Და გვავიწყდება ის 9-თვიანი კონსპექტი, რომელიც ხშირ შემთხვევაში განსაზღვრავს ხოლმე როგორები ვიქნებით შემდგომ. Დასწავლის პროცესის თვალსაზრისით, აი იმ 9-თვეს, ანუ 43-ანო კვირას, როგორც ვამბობთ, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს და საერთოდ როგორ ხდება ბავშვის შემეცნების განვითარება, ცოდნის უნარების განვითარება და დამოკიდებულია თუ არა ეს თავის ტვინის განვითარებაზე. Მოგესალმებით პირველ რიგში, გილოცავთ დღევანდელ დღეს. Მადლობა. Და ჩვენც და მიულოცოთ მაყურებელს, რა თქმა უნდა. Რა თქმა უნდა, ყველა ის პროცესი, რომელიც ჩვენს გარშემო ხდება, რა თქმა უნდა, აისახება ნერვული სისტემის განვითარებაზე, სხვა ორგანოების განვითარებაზე და განსაკუთრებით ნერვული სისტემა განსაკუთრებით მგრძნობიარეა ყველაფერ ამის მიმართ და უკვე ასე ვთქვათ, ნერვული სისტემით გავლით შეიძლება ეს სტრესი არ იგულისხმება მხოლოდ უარყოფითი განცდები, აი ეს ემოციები უკვე ნერვული სისტემის გავლით გადაეცემა სხვა შინაგან ორგანოებს. Ჩასახვის პირველი დღე და რა თქმა უნდა, გრძნობათა ორგანოების შემეცნებითი უნარები, ესენი ეტაპობრივად ხალიფდება, მაგრამ თვითონ ის გარემო, რომელშიც ორსული ქალბატონი იმყოფება, ის ემოციები, რომელიც ორსული ქალბატონს აქვს მთელი ეს 9 თვის განმავლობაში, არ შეიძლება რომ ესეთი ინტაქტური დარჩეს ნაყოფი ამის მიმართ. Ანუ განურჩეველი. განურჩეველი დარჩეს ამის მიმართ. შესაბამისად, რაც უფრო კარგი და სასიამოვნო გარემოა ორსულის გარშემო, რა თქმა უნდა, ეს დადებითად აისახება ნაყოფის განვითარებასაც. რა მაგალითით თქვენ მოიყვანეთ, ეს არაერთი კვლევით არის დადასტურებული, რომ ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეული სიმპათიები, გარკვეული ტენდენციები, გარკვეული რაღაცა ლტოლვა მე რაღაც შეგრძნებების მიმართ მეტნაკლებად დამოკიდებულია იმაზე, რა პირობებში იმყოფებოდა დედა ორსულობის დროს. Რა თქმა უნდა, ეს არ იგულისხმება, რომ ყველა ბავშვი, ვისაც მოცარტის სიმფონიას მოვასმენინებთ, შემდეგ ამას აღიდგენს და ზეპირად მოყვება დაბადების მერე, მაგრამ ის დადებითი ემოციები, რომელიც დედას ჰქონდა ამ მუსიკის მოსმენის დროს, იმ რაღაც ფუნქციებს და თუ იმ რაღაცა უნარების შესრულების დროს, რა თქმა უნდა, გარკვეულ წილად ამ განწყობას აყალიბებს. ქვეცნობიერში, ნაყოფის ქვეცნობიერში ამ განწყობას აყალიბებს, რომელიც მერე დაბადების მერე როგორც წესი თავს იჩენს ხოლმე, პირდაპირი ან გადატანითი მნიშვნელობით. ამიტომ იგნორი არც ერთი წუთის იგნორირება არ შეიძლება, რომელიც ბავშვის გარშემო ხდება და რომელშიც ბავშვი იმყოფება. აყურებელი, დილამშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. Თუ შეიძლება თქვენს ექიმებთან მექნებოდა კითხვა. Ბავშვი არის 4 წლის, აფხაზეთიდან არის ჩამოსული, ეროვნებით აფხაზია და ვერ ლაპარაკობს. 11 თვის ასაკში ბავშვს დაეღუპა დედა ტრაგიკული მიზეზით, არც მამა ყავს, არც დედა ყავს. შეიძლება მან იმოქმედა და ორსულობის პერიოდში ამ გოგონას არ ჰქონდა კარგი პირობები, შეიძლება ემოციური რაღაცა. Ბავშვი არის ამ დღეს ემოციური ძალიან, პირსი ხოკავს, თმებს იგლეჩს თუ რამეს არ შეუსრულებენ, ბავშვს ზრდის ბებია. Და შველა უნდა ჩამოვიდნენ თბილისში, რომ რაღაცა ეშველოს ბავშვს. 11 თვის ასაკში ის დედას, მამას ლაპარაკობდა, მაგრამ მის მერე ბავშვი არ ლაპარაკობს. დუმს, ხმა მაღალი, წივილი, კივილი, ტირილი აქვს. ემოციებშია სულ, შეიძლება დაელაპარაკო, არ მოგისმინოს, იგნორირება გაგიკეთოს.
Da, tamașoebit mai zamaînț araris macopili da ar tamașoș. Tigneb da hedavs magram ai zereled. Eta derki tatavs computerze șeileba iksa tamașo ragațebi tamașoș tabaușro. Magram eset talien tot ahnit. Toalit toalze contacti aks anu toalepși ghiurept tkoen rodisec. Toalepși tu unda ghiurept mogismes. Tu arunda mai zamaînț ara ara naklebat. Mă mezobeli vast umaria is chveni sa mezoglosidan vkhshiri urtiertoba mas ra etskviriani urtiertoba mak faktiura da vatqoba mas ambars ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ თქვენ გული შექტკივათ ამბავშზე და მადლობა იმისთვის რომ ეს კითხვა ჩვენ გაგვიზიარეთ როდესაც ჩვენ ამ შემთხვევაში საუბრობთ გადატანილ problemele, traumele, da, se șemdec. Rasa curvelia, ca se toalis nebelia, isnici nebis, raskalbaton mahzera. Baușui araris smenis problemit, magram esmista ar reagireps. Baușui araris da interese buli comunicații, ta nu arari halisit ceartul amortiertobeb. Uprometit misi interese bis peruaris șezboduli. Da, emoțiile გამოხატავს ძალიან ძაფრად. Anu, practicul ăsta თავის ქცევით აშანტაჟებს უპროსებს იმისათვის, რომ მან anu, უარი არ მიიღოს. Ისტორია, რომელიც ქალბატონმა გვიამბო. Რა თქმა უნდა, დეტალები საინტერესო იქნებოდა, მაგრამ ხაზი ნამდვილად საყურადღებო მდგომარეობა და ვიტყოდი, რომ ერთმნიშვნელოვნად ამის ესეთ ეთერით განხილვა ცოტა რთულია. Კომპლექსური მიდგომა ჭირდება ამას და ნამდვილად ესაჭიროება მულტიდისციპლინური გუნდის მიერ შეფასება, რომელშიც იქნება არა მხოლოდ ნევროლოგი, პედიატრი და ნეიროფსიქოლოგები აუცილებლად. Მე არ მინდა ხა ვიჩქარო წინასწარ ვერდიქტების გამოტანა, მაგრამ ის რაც უბრალოდ ჩამოაყალიბა ტელემაყურებელმა, ნამდვილად შეესაბამება, ანუ განვითარების ეტაპების დაყოვნებას და ნამდვილად იკვეთება აუტისტური სპექტრისთვის დამახასიათებელი სიმპტომები. Მე მინდა გავამახვილე ყურადღება თვალით. თუმცა ვიჩქარებთ ესე, იმიტომ რომ არსებობს უამრავი მდგომარეობა, რომელიც იმიტაციას იძლევა ამ მდგომარეობისას და რეაბილიტაციის დაგეგმვისთვის ნამდვილად სწორი დიაგნოსტიკა პირველ რიგში მნიშვნელოვანი. Ამიტომ მადლობა მაყურებელს, რომ გულისხმიერება გამოიჩინა და გააჟღერა ეს შემთხვევა და რჩევას ერთნიშნულოვნად რჩევა უნდა მივცეთ ის, რომ ბავშვი უნდა იქნას გამოკვლეული მულტიდისციპლინური გუნდის მიერ. Იმის იმაზე პასუხი, რომ დედის მიერ გადატანილმა სტრესებმა და მერე უკვე თვითონ ბავშვის მიერ გადატანილმა სტრესებმა რამდენად ერთნიშნულოვნად მიზეზის როლი შეასრულა, ამაზე საუბარი რთულია. Თუმცა იგნორირება ამ ფაქტის არ არის და გარკვეულწილად დამაჩქარებელი ხელშემწყობი ობი რაღაც მაპროვოცირებელი როლი ალბათ ამასაც ჰქონდა. Ანუ იგნორირება ამ ფაქტის შეუძლებელია, თუმცა ერთმნიშვნელოვნად მხოლოდ ეს მიზეზი ალბათ არ იქნებოდა. Ზურა, მე მინდა რომ დაუბრუნდეთ ჩვენი საუბრის ძირითად თემას. Ჩვენ ვთქვით რა უნდა ვასწავლოთ, როდის ვასწავლოთ, როგორ ვასწავლოთ, ყველა კომპონენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. Როდესაც ჩვენ ფიქრობთ სასწავლო პროცესში და შენაგვიხსენი, რომ ეს არის უმოკლესი გზა იმისათვის, რომ ადამიანებმა ერთმანეთს გაუზიარონ გამოცდილება და დრო არ დავკარგოთ მერე ის, რაც უკვე შეგვიძლია სხვისგან მზად მივიღოთ, დავისწავლოთ და გამოვიყენოთ ჩვენ ცხოვრებაში. თუმცა არის დასაფიქრებელი, რას ვაძლევთ ადამიანებს, როდის და როგორ? Არის თუ არა ეს მნიშვნელოვანი კომპონენტი? Კი, სამივე ნაწილი კითხვა ცალ-ცალკე, როდის ცალკე თემა, რას ცალკე თემა და როგორ ცალკე თემა, რა თქმა უნდა. Რა ხდება ადამიანთან? Ერთია, რომ ეს არის ცოდნა, პრაქტიკული უნარჩვევები, რაც ჭირდება ადამიანს უბრალოდ ყოფითი ცხოვრებისათვის. ჩვეულებრივი მომენტია, ამას ძირითადად ასეთ ცოდნას იღებს როგორც ინფორმაციული თვალსაზრისით, ისე თავისი უშუალო დაკვირვებებით. ეს აქარი ლაპარაკი ქცევის მოდელებზე, თქვა. მეორე და ძალიან მნიშვნელოვანი არის ღირებულებათა სისტემას გაზიარება იმ სოციუმის, რა სოციუმშიც არის, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ადაპტირდეს ადამიანის საზოგადოებაში. ეს არის ნორმები, ღირებულებები, ფასეულობები. Ესეც სერიოზული განმასხვავებელი ნიშანია ცხოველებისგან განსხვავებით, ეს ადამიანს ეს გააჩნია მუდმივად, იმიტომ რომ მერე ყალიბდება მის ცხოვრებაში არა მარტო თქვა ფიზიოლოგიური და ბიოლოგიური ტიპის მოთხოვნილებები, არამედ სოციალური ტიპის მოთხოვნილებები, სოციალური ტიპის, ანუ თავის სტატუსი, თავის რაღაც და ასე შემდეგ. Შეხლა რაც შეეხება როდის რა ვასწავლოთ,
სხვადასხვა აქაც დამოკიდებულებები ძალიან სხვადასხვა მეცნიერებაში არის ნუ ესეთი მიმართულება რომ დაუშვათ პატარაობის ასაკიდანვე ჩვენ ბავშვზე ვიმოქმედოთ ნუ მეცეთ ძალიან დიდი ცოდნა რატომაც შობლებს ეს უხარ მე არ ვარ ხოლმე ამის არანაირად მომხრე იმიტომ რომ აგერ თამაშს კითხოთ მე განვითარების თავისი ეტაპები აქ და არა საჭირო 6 წლის ბავშვი და ამსგავსოთ 60 წლის ასე ვთქვათ ნობელის პრემიის ლაურეატს არანაირი აზრი არ აქვს მითუმეტეს რომ ისტორიაში ვერ ვიხსენებ ფაქტს რომ ვინც ძალიან მაგრას სწავლობდა ისე მე ისე მაგალითად გენიალური მეცნიერი დადგა პერიკით თუ მაგათ ძირთად ისტორიებს გადახედავთ ზოგი სკოლიდანაა გამოგდებული და ზოგი რაღაც ისე ხო აი შედეგები რა ვიცი როდის ალბათ მე მგონი ეს დავყოთ პერიოდებად როდის მაგრამ ანამდე მაყურებელს უპასუხოთ დილამშვიდობისა გისმენთ გამარჯობა თაბეტანო მარე გილოცავთ გიორგობა თქვენც ასევე მრავალდაესა ძალიან დიდი მადლობელი ვარ თქვენი გადაცემების ყოველთვის გიყურებთ და უღრმესი პატივისცემით ვარ თქვენდამი ეხლა დიახტ შეკითხვა მაქვს თქვენთან მყავს პატარა 7 წლის ბავშვი პირველ კლასელი და ესე იგი ყველანაირად ვარიგებ ვცდილობთ რომ ნაკლებად დაასაჯოთ ეხლა რაში მდგომარეობს ავლა ნუ არ ეზარება და კარგათაც სწავლოს უფრო უნდა რომ ხშირად შევახსენოთ იმეცადინოს და უნდა ძალიან დიდხანს კომპიუტერთან და დიდი პრობლემა არის რომ აი გვიანობამდე არ უჯერებს დიშვილიშვილზე მაქ ლაპარაკი დედა სამ ცხოვრობს მე ბებია ვარ დიშვილიშვილი და არ უჯერებს იმას კიდე პატარა ყავს ძალიან და სარგებლობს ხომ იმით და აი როგორ რა ფორმით რომ დაიძინოს მე რიდილას უჭირს ადგომა ძალიან ბეს ვარიგეთ ან როგორ შეიძლება დავსაჯოთ ან როგორ მიუდგეთ აი ვერანაირი გზა ვერ გამოვნახეთ და თუ შეიძლება რომ როგორ მოიქცეთ ესეთ სიტუაციაში ძალიან დიდი მადლობა სხვათაშორის მე ამ კითხვას მეორე კითხვას დავურთავდი იმიტომ რომ ამ შემთხვევაში როგორც ნევროლოგთან მაქვს სრულიად კონკრეტული კითხვა ძალიან ბევრი მშობელი გვეკითხება ის პრობლემა რაც კომპიუტერ დამოკიდებულებას უკავშირდება. თავიდან რომ ავიცილოთ, არსებობს თუ არა ოპტიმალური პერიოდი, როდის მივცეთ ბავშვს საშუალება და უფლება აი ამ ტიპის ტექნიკასთან ჭიდრო კომუნიკაციის და შეიძლება თუ არა უკვე ჩამოყალიბებული აი ამ მოდელის გადაკეთება. იმიტომ რომ ბავშვი უკვე მიეჩვია რა ყოველ საღამოს ზის გვიანობამდე, მე დიდი გაღვიძება უჭირს და ასე შემდეგ. ერთმნიშვნელოვნად როგორც გითხრათ უამრავი კვლევა არსებობს რა თქმა უნდა ყველა მათგანს უფრო ჯერჯერობით მაინც რჩევის სტატუსი აქვს ასე ვთქვათ და არა ესეთი მკაცრი რეკომენდაციის მაგრამ ის რომ ადრეული ასაკიდან ეს კომპიუტერული ტექნიკა ცალსახადო უარყოფით მეტად ვიდრე დადებით გავლენას ახდენს ბავშვის განვითარებაზე ამაზე ყველა კვლევა თანხმდება და აი ეს ეგრეთ წოდებული დამოკიდებულება რომელიც პრაქტიკულად წამალ დამოკიდებულება შეიძლება გაუტოლოთ ეს აბსოლუტურად აღიარებულია და ამაზე დღეს არავინ არ გამათობს. სამ წლამდე ბავშვის ცხოვრებაში პრაქტიკულად საჭიროება ტექნიკის, აი ამ ტიპის ტექნიკის, ტელეფონები, კომპიუტერები და ასე შემდეგ პრაქტიკულად არ არის. მას ეს არაფერში არ სჭირდება. სკოლამდელი ასაკის ალბათ უფროსები მე ჩაგერთეთ, მაგრამ უფროსების დამსახურებითაც ხდება ხოლმე. ზოგჯერ ამის წახალისება ან ჩვენ შეიძლება ვერ ვიაზრებთ შედეგებს თავის დროზე და მიზეზიდაც არის ხოლმე. მიზეზი არის ის, რომ ბავშვი სახში აყურადღებას ვერ ვაქცევ და ვაკავებ, ანუ მე მომწონს, რომ ცოტახანი ასე ვთქვათ დამასვენა რა შეიქცია ამით ბავშვი ტელევიზორის და ყველაზე დიდი მიზეზი როგორც წესი ეგ არის ხოლმე ერთიანი ანუ უნივერსალური მიზეზი აბსოლუტურად იმიტომ რომ ეს იმდენად იტაცებს ბავშვის ყურადღებას იმდენად იკავებს აი ამას ვადარებ ხოლმე რომ როგორც ჯადოქარი როგორც თოვლის დედოფალმა მოაჯადოვა კაი ისე რომ გარეგნულად თითქოს არაფერი არ ეტყობა და ისე არიან ეს ბავშვები შეპყრობილი პირდაპირ აი ამ ფერადი ციმციმა ეკრანით და რა თქმა უნდა ეს არის პირველ ეტაპზე ხელსაყრელი მშობლისთვის რატომ? იმიტომ რომ როგორც კი დასვავ სავარძელზე და მისცემ აი ეს პლანშეტი იქნება თუ რა არ გაინძრევა. სულ რო წახვიდა სახლიდან და ბავშვი მარტო დატოვა რაღაცა პერიოდი დაგხვდება იქვე სადაც მოვიდ. რა თქმა უნდა ეს თავიდან ცოტა მიმზიდველია და ხელმისაწვდომია. მშობლისთვის არის. მშობლისთვის და არა ბავშვისთვის. და თანაც მეორე დაუკვირდით ის ხასხასა სურათები, მხიარული მუსიკა, მარტივი სიუჟეტები რა თქმა უნდა უფრო ადვილია და
იმზიდველია ბავშვის გონებისთვის, ვიდრე ჩვენი გარემო, სადაც უფლებების და ხალისის და გართობის გარდა არის ვალდებულებები, არის მოვალეობები, არის რაღაცის შენიშვნები და ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა, მიკი მაუსი ჩვენზე მიმზიდველია ამ შემთხვევაში და უკვე როგორც კი ამის გემოს ასე ვთქვათ, გაიგებს ბავშვი ძალიან ძნელია მე რომ ამ მიკი მაუსს და ამ თოვლის დედოფალს კონკურენცია გაუწია. Ანუ ვერ არელევა, მაგრამ აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში არსებობს რაღაც რჩევა ნევროლოგის მხრიდან, როგორ უნდა მოიქცეს მშობელი. Tundat mașin, rodesat man, nu cu adevărat ușa, șestea, ma gram, șe izle, ba, șu dițle, sa sac și gerki de vam izgasora. Irveli, unda vahia rot, ce ani șet domaru, esari șet domada, esari cevista urtier tobis, arastori modeli, da principul at mi-o vidgă timp, ba, es unda gamo vastorot. Imis pa șeve god, cine este arimas rosic nebar tuli, ba, șu iamas nebar oplovit ar dar tmops, da, ce ani rogor, ramdeni mece sigut, hrat, esari zalia nișoli, concret. Ați raduari unda at cu atam tehnologie, bis gamo enebaze. Არის ზედმეტად დიდი დრო დღის მანძილზე, არის ორი მეთოდი, ერთი რადიკალური, რომ უბრალოდ დავკეცეთ პლანშეტი, კომპიუტერი, ტელეფონი და შევინახეთ კარადაში და მორჩა, იმასთან ურთიერთობა აღარ აგვაქვს. Თუ ამას პირველ ეტაპზე ესე კატეგორიულად ვერ ვახერხებთ, ძალიან ეტაპობრივად შევამცირდეთ ეს, რა ნელ-ნელა შევამცირდეთ ეს მასთან გატარებული დრო. Მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ბავშვები უბრალოდ არას, რა თქმა უნდა, აპროტესტებენ. Ის, რომ ეს არ შეიძლება, ანუ მაგვიძარა დაუდგათ, რომ აი 2 საათი ამოიწურა. Motivația, ანუ პირველი თვითონ მასაც გავაცნობიერებინოთ ის, რომ აი სხვა რამეებიც არსებობს, ამის გასართობის გარდა სხვა რამეებიც არსებობს. Და მაშინ როცა ეს ეტაპი უკვე გამოვტოვეთ, აი როგორ ვიქცევით ამ შემთხვევაში. Რადგან შევხედოთ ახლა, ესე იგი უნდა მშობელი მოიქცეს, რომ ის იყოს მისთვის მასთან ურთიერთობა საინტერესო, ვიდრე კომპიუტერთან საინტერესო. Მე თუ არაფერს არ ვფიქრობ და უბრალოდ დავდექი და გამოურთე კომპიუტერი და დავჯექი ისე, ხო? Arperi a șețul ăla. Anu, alternativa tu așa întrebaze. Alternativa are, ro, me unda mai interes, da, mi-tom are, ro, sahl, da, unda gai, anu, da, gai se, no, x-a dat fizicul ad veric neva, mi s-a șoar, le baho, da, hedo, a spa, am hares, ca nu vitaro, tu mai u interesu, ar sahl, și arperi ar te bara, n-ai comunicație, ar amac, da, ki de computer, a se tocat gamma, urte, televizor, gamma, urte, e sa arare, ho, a se tocat dar n-ai culile bis momentan, reacțiile bat ce îngui dar. Bauși, computer, tam mi ce paralelurat, ჩვენი უნარებიც ცოტა ბლაგვდება და ჩლუნგდება, ჩვენი ფანტაზიაც, იმიტომ რომ ჩვენი მოსიყვარულება მე შემოიფარგლება, იმიტომ რომ უბრალოდ კალთაში მიზის, ის თავის მულტფილმს უყურებს, მე შეიძლება ჩემ გადაცემას ვუყურებ ტელევიზორში, ან ვკითხულობ, ან სხვა საქმეს ვაკეთებ. ამიტომ აი ეს დედა-შვილ შორის კომუნიკაცია ნამდვილად ირღვევა. Თუ ჩვენ ერთმანეთისკენ მივტრიალდებით და მეც უარს ვიტყვი აი ამ ტექნიკის გამოყენებას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბავშვები მიბაძვით, სწავლობენ გაცილებით, მეც და როგორც წესი 100-დან 99% ვიდრე ჩვენი რჩევადარიგებით და ზედმეტი იქ ლექციების და სიტყვებით რაღაცა ვერბალური ურთიერთობით. Თუ მეც უარს ვიტყვი და ვაჩვენებ, რომ მისი საღებავები, მისი ფაზლები, მისი კუბიკები ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩემთვისაც ძალიან სახალისოა. Ერთად დავჯდებით, მოდი ავაშენოთ, მოდი დავხატოთ, მოდი წავიკითხოთ, მოდი მოუყვეთ, მოდი თოჯინების თეატრი გავითამაშოთ. Თანდათან ერთბაშად ნუელოდებით, რომ 5, 7, 9 წლის ბავშვი ნებაყოფლობით ახლა უარს იტყვის, რომ უი ეს თურმე ცუდი ყოფილა და თურმე ჯობია საღებავთ. Იქ მზა პროდუქტია, გესმით? Გამზადებულია, მარტივია ყველაფერი. კომპიუტერი თვითონ ლაპარაკობს, კითხვას სვავს, პასუხს სცემს. Მაგრამ მე როცა უნდა შევქმნა რაღაც, დავხატო, მოვიფიქრო, გავაფერო, ეს რა თქმა უნდა უფრო რთული პროცესია. ფანტაზიაში მე ვფიქრობ, ჩემი დაკვირვებით გამოყვანაც შეიძლება, კომპიუტერს ჩანსლება, შეიძლება ტელევიზიით დაიწყოთ, იმიტომ რომ ტელევიზორთან ფილმის ერთად ყურება კომუნიკაციის პროცესს მოეთხოვს, როცა ესე რა ქვია, კომპიუტერი არ მოეთხოვს ინტენსიურ კომუნიკაციას და ეს არის ვარიანტი, რომ ერთად გავარჩიო, ერთად გავიწყო. Monitori ჩავანასოთ მეორე მონიტორით? Ერთი მონიტორით, მაგრამ ერთად ყურების კომპიუტერი ინდივიდუალურია, ერთად განხილვის, ანუ შეგვიძლია დავიწყოთ ესე რა, ეს გავხადოთ საინტერესო თან რაღაცის გარჩევა ყურება თან საუბარი. Da, nu știu, de ce la variant și mai sus, am vrut să are garet, si ar uli da se ir noba, am vrut care mi s-a șoldat. Ma cură beligolul de badilam și de obisgisment. Mindea ești cu adevărat, radom, da, e basta, bașu, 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 bismizi, da, șovule, bismizi, da, imitrom. Și uite, niște ale pe englisuri, helovne, va da, auțile, va da, anba, niște era, e tu, acolo, pe smisi, ale bașu, da, scolo și gamsa de vas gaușat. Rasa ciroa, e sa bașu, bașu, radom, e bi uradre, va arăt, va, tamas, da, stau le bas, tamas, și stau.
ძალიან დიდი მადლობა. არაჩვეულებრივი კითხვა დასვით ქალბატონო. Ჩვენ ახლა სწორედ ამ თემას უნდა დააუბრუნდეთ. Მოდი, თამუნა, აგვიხსენით თქვენ, 1 წლამდე რა უნდა ვასწავლოთ ბავშვს, 3 წლამდე რა უნდა ვასწავლოთ ბავშვს, წინა სასკოლო პერიოდს რომ ვეძახით, ანუ 6 წლამდე რა უნდა ვასწავლოთ ბავშვს და შემდეგ გააგრძელოს გზა. Ert წლამდე ასაკი ეს არის უპირატესად მოტორული განვითარების ასაკი, როცა ძალიან მძაფრად და ესეთი ქარიშხალებით ვითარდება ახალ-ახალი მოტორული უნარები, ანუ ბავშვი ჭერ თავის და იწყებს თავის დაჭერას, თავის ხელებს აღმოაჩენს, ჯდომას იწყებს, დგომას სიარულს და ასე შემდეგ. Მაგრამ ამის პარალელურად ჩვენ ხშირად გვითქვია, რომ უკვე ძალიან იზრდება კოგნიტური, ანუ გონებრივი განვითარების, სოციალური ურთიერთობების უნარების განვითარება თვითონ წლამდე ასაკშიც. Მაგრამ ძალიან მეყვარს ხოლმე ესეთი შედარება. Წლამდე ბავშვი მაინც უფრო მოსმენას სწავლობს. Ჩვენ მას ძალიან ბევრი უნდა ველაპარაკოთ. Აი, ჯდომას მიეჩვია უკვე თავი უჭირავს, დგავართ თუ ასე შემდეგ. Მას ძალიან ბევრი უნდა ვესაუბროთ და პატარ-პატარა სახალისო საბავშვო ლექსები, საბავშვო მარტივი გარითმული მელოდიები ძალიან მნიშვნელოვანია ყოველდღიურ ესეთ ერთად უბრალოდ გასაირნებასთან ერთად პარალელურად ბავშვი მივაჩვიოთ ჩვენ ხმას, სხვადასხვა ინტონაციას და ასე შემდეგ. Თამნა, აუცილებლად უნდა გიქონდეთ კავშირს. ემოციურ პირველ შემთხვევაში ის რა თქმა უნდა პირველ ეტაპზე ის სიტყვიერ პასუხს ვერ დაგვებრუნებს, მაგრამ აუცილებლად უნდა ვიყოთ მონდომებული, რომ ან ემოციებით, მიმიკით, სახის გამომეტყველებით თავისი საპასუხო რეაქცია გამოხატოს ჩვენს. ამიტომ უნდა გითხოთ აქვე, რამდენად მნიშვნელოვანია სწორედ ეს ცოდნა, რაზედაც ახლა თქვენ საუბრობთ და ხაზი გაუსვით. მშობელმა გამოიყენოს იმაში, რომ ძალიან ბევრი ზღაპარი სწორედ ამ ასაკში წაუკითხოს, ძალიან ბევრი სიმღერა უმღეროს, ძალიან ბევრი ლექსი თუნდაც უპასუხოდ დატოვებული, გაიმეოროს გაფადნა. Არა, თუ ხმა აქ მეთქის სიმღერის. მიუხედავად ყველაფერსა, მიუხედავად ყველაფერსა. ეს საკამათოება ითვლება, რომ დედამ უნდა უმღეროს, თუნდაც ახლა თუ მაინც და მაინც ძალიან ესეთი უხეში ხმის ტემპრი არ აქვს. დედის სიმღერა მაინც ძალიან დადებითად აღიქმება ბავშვის მიმართ. მაგრამ კრიტიკულად არ შევაფასოთ, უმღერონ დედებმა და მამებმა შვილებს, მოეფერონ, უკითხონ ზღაპრები და ხმის ტემპრისგან დამოუკიდებლად ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვიქნებით. ყველაფერი გამოვიყენოთ ამისთვის. ვსეირნობთ, ვუცვლით, ვაბანავებთ, ვაჭმევთ თუ ასე შემდეგ. არ არის საჭირო ბევრი სპექტრი, რაღაცა ერთბაშად, აი დღეს ერთი ლექსი, ხვალ მეორე ლექსი, ზეგ მესამე ლექსი, მაგრამ რაღაცა მზა ესეთი პატარ-პატარა 1-2 სტროფიანი წაღიღინებით ან სიმღერით, ეს ბავშვს რა თქმა უნდა შინარს ვერგებულობს, მაგრამ აჩვევს ჩვენ ხმას, აჩვევს სიტყვიერ კომუნიკაციას და ემოციების გაღვივებას უწყობს. ჩვენ დრო გაგვიქცევა, თუ არ მოვასწარით ძალიან ბევრია, მდილამ შიდობის მოდით მაყურებელს სანამ უპასუხეთ, 3 წლამდე უნდა გეთქვათ. აი, 1 წლამდე ეს ვასწავლეთ, ეს გავაკეთეთ. 3 წლამდე რას ვაკეთებთ? 3 წლამდე მე უკვე წინა პლანზე მოდის ის, რომ ბავშვმა უკვე სიტყვიერი პასუხიც უნდა დაგვებრუნოს. ანუ მისი ლექსიკური მარაგი ძალიან უნდა გაფართოვდეს და პარალელურად ყურადღება უნდა მივაქციოთ იმას, რომ ჩვენს ნათქვამსაც უკვე ის კი არა, რომ უბრალოდ ინტონაციაზე და ემოციაზე რეაგირებს. ჩვენი სიტყვები შინაარსზე რამდენად რეაგირებს. შესაბამისად, უნდა ვახმოვანოთ, უნდა ველაპარაკოთ, უნდა ავუხსნათ ყველაფერი, რასაც ბავშვი ეხება, უყურებს, აკეთებს და ასე შემდეგ. მარტივი, მკაფიო, ზედმეტ ისეთი სინონიმებით და ძალიან უცხო ლექსიკით დატვირთული იმის ლექსიკის გარეშე, მაგრამ ნახე როგორი მოდის ადილი მოვამზადოთ ერთად. ავიღოთ პამიდორი, წვნიანი პამიდორი, წითელი პამიდორი და ასე შემდეგ. თამუნა, გითხავთ თუ შეიძლება, მოდით წავიკითხეთ ზღაპარი 1 წლამდე, მოგვისმინა ბავშვმა და ის არის პასიური მსმენელი. 1 წლიდან 3 წლამდე შეიძლება ამ ზღაპრის გარშემო ვიმსჯელოთ? რა თქმა, იცით რა, ვიმსჯელოთ, ეს ცოტა 1 წლის არა, 3 წლის ბავშვმა უკვე შეიძლება თავისი აზრის. 1 წლის შემდეგ უკვე 3 წლის ასაკზე. 1 წლის მერე, როცა უკვე სიტყვების მარაგი დიდდება ბავშვისთვის, უკვე უნდა ვეცადოთ, რომ ის გამზადებული, ის ნაცნობი ზღაპარი. ანუ მე ვუყვები და პერიოდულად ვაკეთებ პაუზებს. მას ვაძლევ საშუალებას შემომაშველოს. ის სიტყვები, რომელიც ახსოვს, რომელიც დაიმახსოვრა, თუნდაც პირველ ეტაპზე დამახინჯებით თავის ენაზე, მაგრამ აუცილებლად თვითონაც ჩაერთოს თხრობაში. ძალიან მოსახერხებელი და მიმზიდველი ამ დროს პატარა თოჯინების თეატრი გავითამაშოთ, სიმბოლური თოჯინებით გავა, ანუ ინსცენირება მოვაწყოთ და უშოთ, თანაც მარტივი ზღაპრის წითელი. ანუ როლები გადავანაწილოთ, პერსონაჟები. როლები გადავანაწილოთ, ანუ მოვიდა ეს დათუნი, აი რა უთხრა, ჯერ მე ვთქვი იმას, მივცეთ დრო და უკვე წავახალისოთ, რომ მანაც გაიმეოროს და მანაც აი სიტყვიერად ჩაგვერთოს უკვე ამაში. ანუ სცენარის ავტორი ისიც ხდება უკვე ამ შემთხვევაში. თანაავტორი ხდება. თანაავტორი ხდება. დიახ. მაყურებელი გორთება, დილამ შვიდობისა გისმენთ. ქალბატონო მარია, ასეთი კითხვა მაქვს, როგორ ვებრძოლოთ ამ სცენს
უფრო მოზრდილ კლასებში, მაგალითად მე7-ე, მე8-ე კლასში, რომ მიჯაჭულები არიან ბავშვები ტელეფონზე და ამის გამო ხშირად სკანდალი გვაქვს ოჯახში. Კი ბატონო, დიდი მადლობა. ჩვენ დამოკიდებულების მეორე ფორმასთან მივედით, მობილურ დამოკიდებულება. Ეს არის თანამედროვე კაცობრიობის, ასე ვთქვათ, ერთგვარი საჩუქარი, ცივილიზაციის მონაპოვარი, მაგრამ უფროს კლასელები, რომლებიც სხვადასხვა იაპონელი და იტალიელი ექიმების კვლევის მიხედვით გამოირჩევიან ეგრეთ წოდებული SMS მანიით და მათ შემთხვევაში დაადგინეს კიდეც ზოგიერთი მყესის ანთების ხშირი განვითარება. Adre itulebota ro tendinitebi upro pianistebisatvis damakhasiatebeli problema, tumtsa SMS manis ganvitareba muzardebshi gamoitsva is rom zalyan magalia machonebeli mat shoris es kleva gamoakvaqnes italielma da yaponelma ekimebma. Me7-e me8-e klasi, me9-e klasi, me10-e klasi didebi. Me7-e me8-e klasi uke sakmod rtuli asakia, imetoro amboshobs aso tvkat es hormonebi ubobokrebt da tviton me vezakhlme amas aseti asakobrivi lupa, anu gansakutrebi მძაფრად აღიქვავენ ყველაფერს, რაც მის გარმათ გარშემო ხდება და პლუს ამას კიდევ უფრო მძაფრად რეაგირებენ ჩვენ შენიშვნებზე, სულ აქვთ განცდა რომ ვაკონტროლებთ და რაღაცას თითქოს განზრახ ვუშლით. Ამ შემთხვევაში ეს უკვე ისეთი ასაკია, როცა ბავშვი, აი თუ პატარა ბავშვთან სხვანაირი პრინციპულობაა საჭირო და უბრალოდ მე შემიძლია უხეშად ჩავერიო და მისი გარემო ამ შემთხვევაში შევცვალო, მე7-ე მე8-ე კლასელს ესე უბრალოდ ვერ გამოგლეჯავ ამ ტელეფონს ხელიდან და ვერ შეინახავ კარადაში. ამას კიდევ უფრო მძაფრი რეაქცია მოყვება. Ამ დროს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ბავშვების განათლება ერთი და ღიად გარკვევით მკაფიოდ ჩამოყალიბება იმ შესაძლო უარყოფითი მხარეების, რომელიც აი ამ ტექნიკით ტექნიკის ჭარბა მოხმარებამ შეიძლება გამოიწვიოს. ის რომ შეიძლება მხედველობის პრობლემები შეექმნათ, ის რომ შეიძლება სმენასთან დაკავშირებული პრობლემები, ჯანმრთელობასთან დაკავშირებული ხშირი ავადობა და ასე შემდეგ. Და კომუნიკაციის ხარვეზი. კომუნიკაციის ხარვეზი. ისევე როგორც აი ესეთი მზადა ჩაკეტილი კომუნიკაციის დროს კომუნიკაციის ეს არ ქვია ამას, ეს არის რაღაცა დროის გატარება, როცა ძალიან მალე გადის დრო, უნაყოფოთ ასე ვთქვათ. აი იმ თითქოს იმ ერთი სიმღერის მოსმენაში. Ამით ჩლუნგდება გარკვეული უნარები, ფანტაზია, ლოგიკური აზროვნება, წარმოსახვის უნარი და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესე მკაფიოდ ღიად ავუხსნათ უკვე ამ ბავშვებს, ეს ერთი, მაგრამ ისევე როგორც უფრო პატარებს. Თუ ეს უბრალოდ აკრძალვას და შეზღუდვას უკავშირდება, არაფერი არ გამოვა. Თუ ამ ბავშვებში აი ეს გატარებული დრო არ ჩავანაცვლეთ უფრო ხალის სიანი, ინტერესიანი და უფრო სასარგებლო აქტივობით ჩვენ შევალთ ჩიხში. ეს მაშინ არის კრახი სრული. ამიტომ როგორმე უნდა მოვახერხოთ, თანაც ერთდროულად სასურველია რომ შობლები გავერთიანდეთ, ასე ვთქვათ, და სამეგობრო წრეზე ერთიანად ვიმოქმედოთ, ის რომ რაღაცა ჯგუფური აქტივობა შევიმუშაოთ, სპორტით დაკავება, რომელიმე ესეთი აქტივობა, რომელიც ქუჩაში ან სპორტულ დარბაზში თუ სხვაგან დროის გატარებას გულისხმობს, რომ უბრალოდ ის აი ტექნიკასთან გატარებული დრო ჩავანაცვლოთ ლოთ უფრო სასარგებლო საქმეანად. Მაგრამ თუ ამაზე არ ვიმუშავეთ, აი უბრალოდ რეკომენდაცია რომ შენ ახლა ეს უნდა გააკეთო, არ გამოვა არაფერი, იმიტომ რომ ეს ინტერესი ბავშვისგან უნდა წამოვიდეს. ვესაუბროთ, გავაცნოთ სხვა აქტივობები და ამის მერე უკვე ვეცადოთ რომ ეს ყურადღება გადავიტანოთ სხვას. ჩვენ გვაქვს ერთი სიუჟეტი, რომელიც მაგალითს წარმოადგენს, შეიძლება გამოგვადგეს მაგალითად, ან დაგვაინტერესოს როგორც მაგალითმა, როგორ ხდება უკვე კარგად გამჯდარი ცოდნის გაზიარება თაობიდან თაობაში. ერთად ნახოთ ეს სიუჟეტი. ფსიქოლოგიაში ამბობენ რომ ადამიანს როგორი ღმერთი ჰყავს წარმოდგენაში, თუ ვინ არის ღმერთი და რა სამყაროში ცხოვრობს, ვისაც წამს ღმერთი, იდენტიფიკაცია ასეთ ღმერთთან რომ დაინახოს ხდება მამის მეშვეობით. ამ ხრევ მამაჩემი მა შემიქმნა ღმერთზე, რომ გავაანალიზო ესე წარმოდგენა, რომ ის არის ჰუმანური, რაციონალური, ინტელექტუალური, ღრმად დაინტერესებული ადამიანებით, სოციალური და ეს ყველაფერი, აი ხა მე რაც ჩამოვთვალე, მოდის მამის სახიდან. დედა იყო ძალიან აქტიურად მზრუნველი, ოპიროვნება და ობიექტი. მამა იყო ჰუმანური და დისტანცირებული, რომელიც დროდადრო შემოდიოდა ურთიერთობაში, მაგრამ ესეთი
აღზდაში მკაცრი, დამსჯელი და მაკონტროლებელი, როგორც ესეთი არ ფიგურირებდა. Სოციალური ფსიქოლოგიის კარგი მკვლევარი და ექსპერიმენტატორი იყო და შეძლო მნიშვნელოვანი კითხვების დასმა. Da? Ჩემი ცნობის მოყვარეობა სამყაროს მიმართ აი ამ ხრივ ძალიან გააძლიერა. ღრმა კრიტიკული აზროვნება მას ძალიან ახასიათებდა და ჩემშიც გამოიწვია ძალიან დიდი ინტერესი და კვლევის წყურვილი აი ამ სფეროში, რომელშიაც მე ვარ, ეს არის ქართული საზოგადოება, სოციუმი, ფსიქოლოგია, ფსიქოთერაპია, პიროვნება. Ჩემი ინტერესები ახლა ფაქტიურად ამის გარშემო ტრიალებს. მე ბაზისური ძალიან დიდი ნდობა ჩამომიყალიბდა, როგორც მე ვაცნობიერებ, როგორც უკვე ფსიქოთერაპევტი, სწორედ მამის და დედის ზეგავლენით. მათ მაქსიმალურად კომფორტული გარემო შემიქმნეს ჩემი მოთხოვნილებების დაკმაყოფილების მხრივ და ამიტომ ამ დროს ძლიერდება ნდობა სამყაროს მიმართ. Salomes, ჩვენ პატარა გოგონასაც ეს დამოკიდებულება აქვს ახლა. ავტონომიურია, შეუძლია დამოუკიდებლად მოქმედება. ფონი ბავშვის, როგორი შეუქმნას ოჯახმა და მშობელმა, ძალიან დიდი მნიშვნელობის მქონეა. როგორ ისწავლის, თქვათ, უცხო ენას, საკუთარ ენას, მუსიკა, ცეკვა, ხელოვნება, სპორტის ესა თუ ის სახეობა. Da, am хრივ ჩვენი პატარა სალომე ძალიან ბევრ ამაში არის ჩართული. Sportში, ხელოვნებაში, სიმღერაში, ცეკვაში, ბალეტი. Ეს მოხდა მასთან აი ფაქტიურად 4-6 წლის ასაკში. ჩემი აზრით აი დედამ ძალიან ხელი შეუწყო ყველაფერ ამაში. ეს ის ფონი არის, რომელიც ცხოვრებაში შემდგომში გამოადგება როგორც მნიშვნელოვანი რესურსი საკუთარი თავის რეალიზაციის. მაყურებელი გველოდება დილამშვიდობის, გისმენთ. Алло. გისმენთ. მადლობთ, ქალბატონო, გამარჯობათ. გამარჯობათ. მე ვარ 10 კლასელის დედა. დიახ. Da, მაქვს ასეთი ორი შეკითხვა. ერთი რო ბავშვი პირველად იყო ძალიან კარგი მოსწავლე, მეორე წელია მონკლო სწავლას, გახდა შედარებით უხეში, ძალიან წნარი ბავშვია თავისი ბუნებით. Მაგრამ გახდა უხეში, აი კომპიუტერ დამოკიდებული შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ მისი ერთადერთი გართობა არის მხოლოდ და მხოლოდ კომპიუტერი. არ მინდა რომ ვიყვე ძალიან კაცრი და აუკრძალო, ვერც უკრძალავ, იმიტომ რომ სკოლიდან სჭირდება ეს ძალიან ბევრი მასალის მოძიება და ასე შემდეგ. Სჭირდება აუცილებლად კომპიუტერი. არ მინდა რომ ბავშვის ფსიქიკაზე იმოქმედოს და ვიყვე ძალიან კაცრი, ხანდახან დამჭირდა ისიც რომ ამეკრძალა ეს კომპიუტერი და გარდა ამისა მეორე პრობლემა მაქვს ის რომ 2 წლის წინ გაიკეთა თვალის ოპერაცია, ბადურის დაფიქსირება ახალმზერაში. იქ მანდა მაინც არ ამეკრძალა, მე იმ ექიმმა კომპიუტერი და აი მაინტერესებს ახლა ერთი შეკითხვა მაქვს ასეთი რომ როგორ მოექცე უფრო ამ ბავშვს რომ გასაგებია. კი ბატონო, გასაგებია თქვენი. მისი თვალებისთვის, აი ნაოპერაციების თვალებისთვის. კი, გავიგეთ. რამდენი საათით შეიძლება კომპიუტერთან გასაგებია, ქალბატონო, ძალიან დიდი მადლობა შეკითხვისთვის. თქვენ ალბათ მიაქციეთ ყურადღება, ჩვენ ძალიან ხშირად ვიმეორებთ ხოლმე კომპიუტერთან მუშაობის წესებს, როდესაც 40-50 წუთი გადაბმული მუშაობის შემდეგ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ პაუზა. ეს ეხება ყველა ადამიანს ელემენტარულად მშრალი თვალის სინდრომის თავიდან ასაცილებლად. Და მით უფრო, როდესაც თქვენ კვალიფიციურ ექიმებთან გაიარეთ კონსულტაცია თქვენს მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად, ისინი აუცილებლად მისცემდნენ ასეთი ტიპის რეკომენდაციას, ანუ თვალმა უნდა დაისვენოს, მაშინაც კი, როდესაც გადაბმულად მუშაობს შემდეგ რაღაცა პერიოდის განმავლობაში. შორს გაიხედოს, მე ახლოს დააბრუნოს თვალი და რაც თავარია, უნდა მოხდეს თვალის დატენიანება იმისათვის, რომ ააბიცილოთ მშრალი თვალის სინდრომი. პირველ ნაწილს უპასუხოთ აუცილებლად საგანგებოდ. პირველ ნაწილში ცოტა ჩვენთვის საყურადღებო ინფორმაცია, რაც გააჟღერა მაყურებელმა, არის, რომ
am masacșii șei zguda, titkos interesebe, titkos ragați, ucusulați avide, socialuri comunicații, stă scoate episuri ertobe. Amito, zalian se zogadi, mi-a bitruar și mi-a viparclut recomandație, am duat mi-a cem de recomandație, s-ro, calificiuri, consultație, individualuri, consultație, ce avit arăt psiholog, tanda psihoterapeut. Asta e ce a descadat, asta e ce se întâmplă și este momentul să acad, chili, asta e robia, te clasiari. Amelia, Cavaketet, ჩვენ ასე ვთქვათ, ერთგვარი აქცენტი საუბრის განმავლობაში, მაგრამ ანანდე, მე მინდა მოვისმინოთ ერთად. Ძალიან საინტერესო კვლევის შედეგები, რომელიც უკავშირდება ბავშვობაში მომხდარ მოვლენებს და ეს როგორ აისახება ბავშვის განვითარებაზე. Ადამიანები, რომლებმაც ბავშვობაში ფსიქოლოგიური ან სხვა სახის ტრავმა მიიღეს, ცრდასრულ ასაკში ნაკლებად ჯანმრთელები არიან და ნაადრევი სიკვდილის რისკიც გაცილებით დიდია. Ასეთი დასკვნა გამოიტანეს რამდენიმე კვლევის შემდეგ. Დასკვნის მიუხედავად, მეცნიერები ამ დრომდე სიკვდილიანობის მიზეზს ბოლომდე ვერ განმარტავდნენ. Ჯანმრთელობის პრობლემების მიზეზი შესაძლოა არამარტო ფსიქოლოგიური ტრავმა, ბავშვობაში არასწორი სამედიცინო მომსახურება ან ნარკოტიკების მოხმარება გამხდარიყო. Ახალი კვლევა გამოქვეყნდა Nature Communication-ში, რომლის მიხედვითაც ბავშვობაში გადატანილი სტრესი სხვა გამართულებელი გარემოებების არქონის შემთხვევაში ნაადრევი სიკვდილიანობის მიზეზია ველურ ბაბუინებშიც. Მეცნიერების აზრით იგივე ხდება ადამიანების შემთხვევაშიც, რომელთა DNA-მიც ბაბუინებისას 94% ემთხვევა. Experimenti Kenyas naționalur parkshi 45 წლის განმავლობაში გრძელდებოდა. Ცხოველებში stresis მიზეზები 1 წლამდე ასაკში გვალვის გადატანა, 4 წლამდე ასაკში დედის დაკარგვა, ან წლინახევრის ასაკამდე დის ან ძმის შემატება შეიძლება გამხდარიყო, რომლის გამოც დედა უფრო შვილს ნაკლებ ყურადღებას უთმობდა. Შედეგების მიხედვით ის ბაბუინები, რომლებმაც ბავშვობაში ერთი ან მეტი სახის სტრესი გადაიტანეს, 10 წლით ნაკლებს ცოცხლობდნენ. Ნაკლებად ჯანმრთელი შთამომავლობა ჰყავდათ და სხვებთან შედარებით სოციალურად იზოლირებული იყვნენ. Თუ კვლევებს შორის პარალელებს გავავლებთ, აღმოვაჩენთ, რომ არსებობს რაღაც ფუნდამენტურად ბიოლოგიური პროცესი, რომელიც ადრეულ ბავშვობას და ზრდასრულობისას ჯანმრთელობას უკავშირდება. Am შემთხვევაში გადამწყვეტი მნიშვნელობა არ ენიჭება ამა თუ იმ პიროვნების ცხოვრების წესს, ან საშუალებას მიიღოს შესაბამისი სამედიცინო დახმარება. Განაცხადა ჯენი ტანგმა კვლევის ერთ-ერთმა წევრმა Duke Publication-თან ინტერვიუში. Როდესაც ჩვენ სიახლეების ბლოკს ვამზადებთ, ყოველთვის ვცდილობთ ის კვლევები გაგაცნოთ, რომელთა შედეგებზე ჩვენ ძალიან ბევრი რამის სწავლა შეგვიძლია, ისევე როგორც დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გვეუბნება. Ასეთი ტიპის კვლევები მას შემდეგ, რაც კონკრეტულ ჯგუფში, კონკრეტულ პოპულაციაში ჯანმრთელობაზე გავლენას სწავლობს ხოლმე, ან ფსიქოემოციურ მდგომარეობას სწავლობს, ყოველთვის დასაფიქრებელია, იმიტომ რომ ასეთი შეცდომები შეიძლება ჩვენ ავიცილოთ უკვე ცხოვრებაში და ავაცილოთ თავიდან ჩვენს შვილებს. Როდესაც ვსაუბრობთ რა, როდის და როგორ ვასწავლოთ ბავშვებს, აუცილებელია ეს გავითვალისწინოთ კვების სეგმენტში და მე რამდენიმე ასეთ თავისებურებაზე გესაუბრებით. ხშირად არის ხოლმე ლაპარაკი, რომ ბავშვებს უნდა შევაჩვიოთ ეს ყველაფერი ალერსით თუ არა, მაგალითად ბავშვებს დაბადების მომენტი და საკუთარ ლოგინში ვაჭამოთ თუ დავსხდეთ და თუნდაც ბუნებრივი კვების პროცესში ეს დამოუკიდებლად
დამოკიდებლად რაღაც განმარტოებით მოვახერხოთ. Რასაკვირველია, სწორედ ეს უკანასკნელი ჯობს. Არასდროს გაათამამოთ ბავშვები იმ თვალსაზრისით, რომ უფრო სწორედ არ გაათამამოთ საკუთარი თავი, თორემ ბავშვების გათამამება აუცილებელია, რომ ბავშვი ჩააწვინოთ თქვენს ლოგინში. ზრდასრულებმა ყოველთვის უნდა გაითვალისწინოთ, არ შეაჩვიოთ ბავშვი იმას, რომ ბავშვს ეძინოს თქვენს ლოგინში. Შეიძლება მას ჩაეძინოს, მაგრამ არაჰიგიენურია, დაუშვებელია, როდესაც ბებიების და ბაბუების, დედების და მამების ლოგინში მუდმივად ძინავს ბავშვს. Ეს მისი ჯანმრთელობისათვის არის სახიფათო. Რაც შეეხება ჩვევას, რომელიც ასევე ჰიგიენას უკავშირდება, ბავშვის ხელების დაბანის ჩვევაზე ჩვენ არ ვისაუბრებთ, მე მინდა უბრალოდ გაგახსენოთ, რამდენი მნიშვნელოვანია ბავშვს ჰქონდეს თავისი პირსახოცი. მაშინაც კი, როცა ძალიან მოსწონს თქვენი, ეცადეთ, რომ შეურჩიოთ მისთვის საყვარელი სასიამოვნო მისაღები, თუნდაც დიზაინის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ბავშვმა უნდა იგრძნოს, რომ მას აქვს ყველაფერი პერსონალური, მათ შორის პირსახოცი. ეს არის აუცილებელი პირობა ისევ მისი ჯანმრთელობისათვის. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობდით, თუ გახსოვთ, კვებაზე, მაგალითად ბავშვების შემთხვევაში პირველი ორი გაკვეთილის შემდეგ, მიუხედავად იმისა, ამას აკეთებენ თუ არა სკოლაში, ამის შესახებ მიუთითებს თუ არა პედაგოგი, თქვენ გააფრთხილეთ ბავშვი, რომ ორი გაკვეთილის შემდეგ სკოლის მოსწავლემ აუცილებლად უნდა მიიღოს ხემსი. ხემსი არ უნდა იყოს სწრაფი კვების ობიექტში შეძენილი არც ერთი პროდუქტი, და მათ შორის შეიძლება ასეთი პროდუქტი იყოს მათ სასკოლო ბუფეტში. ეცადეთ, რომ ბავშვს, მიუხედავად მისი თავმოყვარეობისა, ზოგჯერ არ მოსწონთ ხოლმე, განსაკუთრებით უფროსებს, როდესაც კონტეინერით მიაქვს რაღაც პროდუქტი, მიაჩვიეთ იმას, რომ ეს სასარგებლოა და ეს გააკეთეთ ბავშვობიდან. კონტეინერი შეიძლება იყოს ჯანსაღი პროდუქტები დაკომპლექტებული. მე ამ შემთხვევაში მაქვს სტაფილო, კიტრი სეზონურად, ვაშლი, ასეთი კომბინაცია შესანიშნავი ხემსია და თანაც გამოირჩევა თვითწმენდის უნარით, ანუ პირის ღრუს მჟავატუტენ წონასწორობას არ დაარღვევს და ბავშვის პირის ღრუს ჯანმრთელობას არ შეუქმნის პრობლემებს. აუცილებლად შეაჩვიეთ ბავშვი იმას, რომ კონტეინერში არის ხელსახოცი იმისათვის, რომ ბავშვი იყოს დაცური. ჩვენ საგანგებოდ მოვამზადეთ ერთჯერადი ატრიბუტიკა, დანა, ჩანგალი, კოვზი. Ასეთი ტიპის ჭურჭელი შეიძლება ყოველთვის არ გქონდეს, მაგრამ მიაჩვიეთ იმას, რომ ბავშვი საკვებს სკოლაში, მას შემდეგ რაც მან მერხი გამოიყენა, წიგნები გამოიყენა, ამ ხელებით არ შეეხოს უშუალოდ საკვებ პროდუქტს. ეს რაც შეეხება კონტეინერის თემას. ასევე ოჯახის პირობებში ბავშვს ჰქონდეს თავისი პერსონალური ჭიქა, საკუთარი ჭიქა და თავისი საყვარელი თეფში. ეს არის ასევე ჰიგიენის აუცილებელი წინაპირობა. და კიდევ რა და როდის უნდა ვასწავლოთ ბავშვს? როდესაც 6 თვის ხდება ბავშვი, დიახ, მანამდე დედის რძე არის შეუცვლელი თავისი საკვები ნივთიერებების შემადგენლობით, მაგრამ 6 თვის მერე ტრადიციულად ბავშვებს ჭირდებათ დამატება. და დამატება აუცილებლად უნდა დავიწყოთ ბოსტნეულით. და რაც მთავარია, ბავშვი შევაჩვიოთ არა მარტო 6 თვიდან, როდესაც ჩვენ გავასინჯებ თუნდაც ჩვენი ნებით, არამედ ბავშვი შევაჩვიოთ იმას, რომ ბოსტნეული და ხილი, რძის ნაწარმი, მისი ყოველდღიური რაციონის სავალდებულო კომპონენტებია რამდენიმე ულუფად. ანუ ეს არნიშნავს, რომ მან მიირთვა ერთი ვაშლი და საკმარისია. ასეთი ჯერადობა შეიძლება გადავანაწილოთ დღეში 2-3 ულუფად, ხილი და ბოსტნეული რძის ნაწარმთან ერთად. აუცილებლად გავითვალისწინოთ, რომ შეიძლება სხვა რამ არ მიირთვას ბავშვმა, მაგრამ ეს პროდუქტები ყოველდღიურად უნდა მიირთვას და წყალი უნდა იყოს მისი ყოველდღიური რაციონის განუყოფელი ნაწილი. წითელ ზონაში საგანგებოდ მე მოვათავსე შაქარი და მარილი. თუ თქვენ არ ასწავლით ბავშვს რამდენად სასიამოვნოა მაგალითად ტკბილეული, არ გაასინჯებთ თუნდაც გაზიან სასმელს, არ გაასინჯებთ სხვადასხვა სახის ნუგბარს ადრეულ ასაკში, ის ძალიან გვიან მიხვდება მათ ხიბლს. ამიტომ ნუ შეაჩვეთ ბავშვებს ტკბილეულს, ნუ შეაჩვეთ ბავშვებს, ნუ ასწავლით რამდენად გემრიელი და მიმზიდველია, ისევე როგორც თქვენ ასწავლით რამდენად მლაშე უნდა იყოს საკვები. ნუ შეაჩვეთ მლაშე საკვებს, იმიტომ რომ ის მოგვიანებით საკუთარ ოჯახში შეეცდება კვების ასეთი მოდელის დამკვიდრებას. და კიდევ ერთი მთავარი პრობლემა, რომელიც თანამედროვე საზოგადოებას აქვს, ნუ შეაჩვეთ ბავშვებს იკვებონ ტელევიზორთან, ნუ შეაჩვეთ ბავშვებს იკვებონ მონიტორთან. მე მესმის, რომ ეს ბავშვს აიძულებს იყოს პასიურ მდგომარეობაში, დაგემორჩილოთ და ნებისმიერი ულუფა გადასანსლოს სიამოვნებით. მაგრამ ეს არის საბედისწერო მის ჯანმრთელობისათვის. ირღვევა სისხლის გადანაწილების პრინციპი, ირღვევა ჩაწმინდის მოვნელება და შეიძლება საბედისწერო შედეგები მოჰყვეს ამას ნივთიერებათა ცვლის თვალსაზრისით. სამწუხაროდ, ჩვენთვის განკუთვნილი დრო ამოუწურეთ, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ამ თემას დაუბრუნდებით. თამნა, ჩვენ უკვე იმდენჯერ შეგაწუხეთ, თქვენ ერთი ფრაზით გვითხარით,
Ratom arunda vasalot, ratom arunda vichkarot da sabavsho baghis bavsho arunda vasalot qualoperi. Sabavsho vichkarot da sabavsho vichkarot da amaze pasuxis gatsema zalyan kargi kitkva iqo. Bavshobi ratkma unda utsebi isrutaven qela informatsias rasats vaatsulit, magram problema aris is ro iseni veraketeben am informatsias ratsionalizatsias dakharisxeba. Shesabamsad brmat isrutaven qualopers rasats vaatsulit. Amito es chveni pasuxis mgebloba sorad mivatsodot informatsia. Skolisatvis mzaobis shemushaveba ar gulisxmobs asu bistad cifrebis tserashi varjishs tsina saskolo mzaobistvis momzadeba es ari dzertsva aplikatsiebi gaperadeba khatva da ase shemdeg uamravi tavsatexebi gasartebebi tsertilebi shevaertot ghobeda khatot tanabari zolebit ertnairi zomis burtebi gamovdzertsot da ase shemdeg gamovjrat davkhatot davatsepot ai es anvitarebs titis funktsiebs da aro asuebis tsera da vitamashet da vitamashet qi Absolutul atunci când mă bimă urebliș civilsro, es arundai cu os bagis șerchevis criteriu mi s-a destăvli an englezor. Samit lidan, cu un patar patar am multe. Tamnetu adamam tamnet taxi. Ma urebliș talian didi bate și rând. Dacă tot înet, magram ma urebliș nu știu vârsta nat. Rom treșcim sau sau vrebi tema de rarul disteru gruas sau tot băușeps. Cu un ist umari gahudat băuște neurologii. Tamare diberize. Mekișe gahse nat. Rom șabat cuvirast cu un gec nepat sășoare. Bat scris nașeri de natis nașeram de. Năcut oilais moment imois minut. Oilais informația romelit. Ver muas alit cu ist ganol bășanki. De vart hol kin gnepat imois minut. O șabat cu un ida pirete șeftă. Bitert manet. Da vise obrebi tema de limpostazi. Năcut ist trec zol bat gisolor.